გამოუძიებელი საქმეები და ეგრეთ წოდებული კლანის მიერ მართული უწყებები. Ბოლო დროის გახმაურებულ საქმეებზე საგამოძიებო უწყებამ საბოლოო ვერსიები უკვე გამოაცხადა. Მათ შორის არის გიორგი შაქარაშვილის და თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმე. Მიუხედავად ამისა, ამ დრომდე არსებობს კითხვის ნიშნები და საზოგადოების უნდობლობა საგამოძიებო უწყების მიმართ. Საქმეებში არსებულ ბუნდოვანებაზე საუბრობენ ოპოზიციის წევრებიც და აცხადებენ, რომ უწყებებს ეგრეთ წოდებული კლანი მართავს. Tekanozi Gheorghi Mamaladzis sakme, Afgan Mukhtalis sakme, Temirlan Machalikashvili sakme, Gheorghi Rurua sakme, Gheorghi Shakarashvilisa da Tamar Bachaliashvilis gardatsvalebis sakmeebi. Es kartuli otsnebis martvelobis pirobebshi gamodziebuli sakmeebis arasruli chamonatvalia, romelta umravlesobaze prokuraturam da sasamartlom sabolo ganachenian gamoitanes an gamotanis protsesshi arian. Tsesi darigit, rogorc sagamodziebo utsqebas, aseve sasamartlo Sistemas am საქმეებში არსებულ ყველა კითხვაზე პასუხი გაცემული უნდა ჰქონდეს. Მიუხედავად ამისა, დღიდან დღემდე იზრდება ბუნდოვანება და კითხვების რაოდენობა. Რატომ მოუკლეს 19 წლის შვილი მალხას მაჩალიკაშვილს? Ამ კითხვაზე პასუხს გარდაცვლილის მამა ამ დრომდე უშედეგოდ ელოდება. Ბანკიში მომხდარი მკვლელობიდან თითქმის 2 წლის თავზე საგამოძიებო უწყებას არ უთქვავს. Რა დააშავა თემირლან მაჩალიკაშვილმა ისეთი, რომ სპეცრაზის მიერ მისი ლიკვიდირება გახდა საჭირო? Ყველა იმ საგამოძიებო უწყებას Bastan, cola ce mi-a cât pa upasu odarcea. Me rogorc pedaut cola is sapecuri, gamoviere, gadava bije, hounit, cola perigava cate, ratski ico 600 lebeli, imistris rom gaetsat, ce mi-a spasu hirato momicales, a se odcat, udana șaulum, dinare bauși, magram dres, medremdis, uca samit elihteba, medremdis pasuhi armimiria. Რამტკიცებულებების საფუძველზე წაუყენეს ბრალი დეკანოს. გიორგი მამალაძის ოჯახს ამ კითხვაზე პასუხი გამოძიების დაწყებიდან 3 წლის თავზეც არ აქვს. Თორნიკე მამალაძე ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებისადმი ნდობა სრულად დაკარგული აქვს და ჩანს, რომ საქმე მიზანმიმართულად შეკერილია. ჩანდა პირველივე დღიდან, რომ ეს იყო საქმე შეკერილი. Ნუ მთავარი კითხვა, რაც ასე ვთქვათ, საგამოძიებო უწყებებმა კითხვაზე პასუხი ვერ გასცა, ეს იყო ის, რომ ჩემაძამ ციანდის სად შეიძინა და ვისგან შეიძინა. Ეს კითხვა პასუხი გაუცემელი არის. Საგამოძიებო უწყებებს არანარი, ასე რომ ვთქვათ, მტკიცებულება არ ქონდა ჩემი ძმის წინააღმდეგ. Ამიტომაც კარგად გავსოთ, რომ სასამართლოს ხდომები დახურულ პროცესში წარიმართა, რადგანაც საზოგადოებას სიმართლე არ გაეგო. Წმენა აღარ არის სამართალწარმოების სისტემის მიმართ. Vinaidan samartal tsarmoebis sistemas chadis danashaulebs titkmis erti tseli gavida samouzqeblo kompaniam tavari arxis damfuznebilis Gheorghi Ruruas dakavebidan tumtsa kitkhobze satanado pasokhebi arts gamodziebas da arts sasamartlos ar gautsia Ruruas iaraghis ukanono shezenas shenakhva tarebas edavebian tumtsa upleba damtsvelebis mtkitsebit gamodziebam mshchavdebuls politikuri miznit iaraghi chaudo matitkmit es dasturdeba imitats rom iaraghze arts Ruruas DNA miaghmochta Gheorghi Ruruas ადვოკატი შალვა შავგულიძე ამბობს, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში მართსაჯულების სისტემა დანაშაულებრივ სისტემად გადაიქცა. Სახელმწიფო ავალებს მათ იმის კეთებას, რაც დანაშაულია. Სამართლის ქმნის ნაცვლად უსამართლობის ქმნას და დანაშაულის ქმნას რაღაც პოლიტიკური არალეგიტიმური და დანაშაულებრივი ზრახვებისათვის. Სასამართლო და საგამოძიებო სისტემაში არსებულ ერთპიროვნულ მართველობაზე საუბრობენ ქართული ოცნების ოპონენტები. ოპოზიციონერების თქმით, უწყებების მიმართ უნდობლობა სულ უფრო მზარდია. Მიზეზი კი მათი თქმით, ქვეყანაში არსებული არა სამართლებრივი, არამედ პოლიტიკური მართვსაჯულებაა. Ყველა სამართალდამცავი სტრუქტურა, სასამართლო, პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ექვემდებარება ერთ ადამიანს და ასრულებს ერთი ადამიანის და მცირე ჯგუფის კლანის მითითებებს. Და აქედან გამომდინარე, უნდობლობა არის მაღალი და არის მზარდი. Და ესეც არის ერთ-ერთი ფუნდამენტური რამ, რაც უნდა შეიცვალოს. Ამას მართსაჯულების სისტემაც არ უნდა უწოდოთ, ამ კლანური მართველობის სისტემიდან გამომდინარე, რაც ხდება პროკურატურაში, გამოძიებასა და სასამართლოში. Საგამოძიებო უწყებამ საბოლოო ვერსიებზე მუშაობა თითქმის უკვე დაასრულა ბოლო დროის ორ ყველაზე გახმაურებულ ამბავზე. გიორგი შაქარაშვილისა და თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმეებზე. Თუმცა ამ დრომდე შესაბამისი რეაგირება გამოძიების მხრიდან არ ჩანს. Უამრავ კითხვაზე პასუხი კი ამ დრომდე გაუცემელია.
შეიძლება ითქვას, რომ თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმე არის ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე ბურუსით მოცული საქმე. დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა ოჯახის ადვოკატმა მიხეილ რამიშვილმა, რომელმაც განაცხადა, რომ დია კაპანაძე, რომელიც არის თამარ ბაჩალიაშვილის მეგობარი, სწორედ მას საგამოძიება უწყება იყენებს საკუთარი მიზნებისთვის, რომ საბოლოოდ დააჯეროს საზოგადოება იმაში, რომ თამარ ბაჩალიაშვილმა მოიკლა თავი. ამასთანავე ოჯახის ადვოკატი მიხეილ რამიშვილი ამბობს, რომ 18 ივლისიდან მას შემდეგ, რაც მას შემდეგ რაც გაუჩინარდა თამარ ბაჩალიაშვილი, გამოძიება მხოლოდ ერთ ვერსიაზე მუშაობდა და ეს ვერსია არის თვითმკვლელობა. მე ვფიქრობ, რომ ალბათ გამოძიების კი არ ეხმარება, გამოძიება იყენებს დია კაპანაძეს როგორც სურს და გამოძიება თავს ახმარს ჩვენებებით გამოძიებას, რომ გაუმყაროს გამოძიებას, ვითომ და თვითმკვლელობაზე არის აქ საუბარი და მაგ ჩვენებებს ზუსტად ნახავს უყველა. მეც არაფერს არ აკეთებს გამოძიება. 23 ივლისიდან მაღაზი არის ორიენტირებული, 18 ივლისიდან არანაირი საგამოძიებო და სამძებრო სამუშაოები არ მიდიოდა და 22 ივლის წინაღამეს რო წავიდა თეთრწყაროში შუქი, 22 ივლის დააყენეს მანქანა იქ სატელიტიდან დადონ სურათები და დავისვენებს უყველა. დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ ქრონიკა პლუსის რედაქტორი ენის სოკილაძე გამოკითხეს იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც მან გუშინ ფორმულასთან გადაცემა პოლიტმეტში გააკეთა. მისი თქმით, რამდენიმე წუთით ადრე გადაცემამდე მას დაუკავშირდა ერთ-ერთი პირი და მიეწოდა ინფორმაცია კოორდინატების შესახებ, რომელიც სავარაუდოდ აჩვენებს იმ ბინის მისამართ, სადაც, როგორც ელისო კელაძე ამბობს, თამარ ბაჩალიაშვილი სავარაუდოდ ყავდათ მანამ, სანამ მას იპოვიდნენ 22 ივლისს. და სწორედ ეს ინფორმაცია მიეწოდა დღეს თამარ ბაჩალიაშვილის შესახებ ელისო კელაძემ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებს და პროკურორებს ონლაინ რეჟიმში. თამარ ბაჩალიაშვილი მიდიოდა ამ ლოკაციაზე, მოდიოდა ამ ლოკაციიდან, თუ რა შეხება აქვს საერთოდ აი ამ შენობას და აი ამ ამბავს ბაჩალიაშვილის მკვლელობის საქმესთან ჯერჯერობით ჩემთვის ეს უცნობია, თუმცა როგორც კი თბილისში დავბრუნდები, აუცილებლად ვაპირებ, რომ პირადად ვნახო ეს ადგილი და რა შემდეგ დავიწყო გარკვევა, ვინ არიან ეს ადამიანები და რითი იყვნენ დაკავებულები. გამომდინარე იქიდან, რომ თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახი არის ცნობილი დაზარალებულად, ამ დრომდე მხოლოდ და მხოლოდ მიხეილ რამიშვილის ოჯახის ადვოკატს შეეძლო, რომ მისულიყო საგამოძიებო უწყებაში და გაცნობოდა საქმეში არსებულ ჩვენებებს, თუმცა მედიის წარმომადგენლებისთვის იყო შეუძლებელი, რომ გაცნობოდნენ იმ ჩვენებებს, რომელიც საქმეში არსებობს. თუმცა დღეს მიხეილ რამიშვილმა დაანონსა, რომ გამომდინარე იმ ვერსიებიდან, რომელსაც არცელებს საგამოძიებო უწყება, ხვალის უკვე დაიწყებს იმ ჩვენებების გასაჯაროვებას, რომელიც არსებობს საქმეში, და ეს ჩვენებები იმოქმედებს სწორედ იმ ვერსიის საპირისპიროდ, რომელიც გაასაჯაროვა საგამოძიებო უწყებამ პროკურატურამ და ეს ვერსია არის თვითმკვლელობა.